მარი მოგესალმები. მოგესალმებით. მოდი ჩვენ დღეს განვიხილოთ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. მოდი ჩვენ ერთი რამ განვიხილოთ დღეს. მე მინდა გითხრათ ერთი რამ. ხვალ მაინც საქართველოს მოსახლეობას დიდი სურვილი ექნება ელექტრომანქანები რო შეიძინოს. მთელი ევროპა გადავიდა უკვე ელექტრომობილზე და ისეთი ავტომობილი გამოუშვა ჩინეთის ავტოკარხნებმა ჩაანაცვლა ყველა იაპონური და გერმანული ავტომობილები. მოდი დავიწყოთ. BMW, ხო? საუკეთესო ავტომობილია, მაგრამ რამდენი პროცენტი იწყობა ჩინეთში? 70% უკვე ჩინეთში იწყობა. Mercedes-ი 70% უკვე ჩინეთში იწყობა. Toyota 70% უკვე ჩინეთში იწყობა. ახლა ნებისმიერი ავტომობილი დაასახელე ნებისმიერი ავტომობილი იწყობა ჩინეთის ქარხნებში. ჩინეთმა მე მინდა მომხმარებელს უთხრა. ჩინეთმა ისეთი ავტომობილები გამოუშვა, ევროპელები ელოდებიან როდის შევა ევროპაში. აი ორშაბათს ევროპაში რო შევიდეს ჩინეთის ქარხანაში აწყობილი ავტომობილები ჩაანაცვლებს ყველა ევროპულ ავტომობილებს, იმიტომ რომ 100-ჯერ უფრო კარგად გააკეთეს. ახლა ვიღაცა გამოხდება ისეთი გონზე რო არ არის ამ ქვეყანაზე და მანქანა საერთოდ არ იცი საჭმელია თუ სასმელი და იცი რა გერმანული მანქანა. იცია? შენ გაგიგია გერმანული მანქანა და მთელი ჩემი ცხოვრება მაგი დავდივარ მე და მე ვიცი მე ამის პროფესიონალი ვარ. ხო და მე რაღაცას წერენ ზაპრებს ყვებიან. ის ვინცაც 10 ლარს უხდიან და 20 ლარს და ნებისმიერ მანქანას აპიარებენ, აი ესაა ჩვენი ქვეყნის პრობლემა. 20 ლარს გადაგიხდიან და ნაგავზე იტყვი კარგიაო, ხო? აი მე გეკითხებით, ისინი 3, 4, 5 კაცი აქ დადიან და რას ამბობენ თვითონ არ იციან, ხო? ავტომობილზე როცა ეუნები ადამიანებს რომ უხსნი რომ ეს ესეთი ავტომობილია, მაშინ ეს ავტომობილი შენ თვითონ უნდა იცოდე, შენ თვითონ უნდა დადიოდე, მართავდე და გამოცდილება უნდა გქონდეს მიღებული. და ახლა გუშინდელი დაბადებული ბავშვები სადღაც დადიან და აქებენ რაღაცა ვიღაცის მანქანას. ბიჭო, მანქანას როცა ყიდი, მარი ხალბატონო ქეთი, მანქანას როცა ყიდი, მაშინ აუცილებელი არის იმ ავტომობილს, რომელსაც ყიდი, რო რამე ხვალ მოუვიდეს, იმის გაკეთების ერთი ადგილი კონდეს. თუ არა გაქვს ეს ერთი ადგილი, აი როგორ გინდა რომ გაუკეთო. მე ის კაცი ლანძღავს იმ ავტომობილს, ხო? ამიტომ თქვენ ავტომობილი თუ გჭირდება დღეს, უნდა შეიძინოთ მათი მოტორში. აი და ნახეთ უბრალოდ რამდენი ავტომობილი დგას მარტო აქ გარეთ. შეხედეთ. აი შეახედეთ. მარტო აქ. ახლა ჩვენ ამ წუთას მარი ვყვებით წუხანდელ შემოყვანილ 40 ავტომობილზე, ხო? ულამაზესები შეყვარებული ვარ ჩანგანებზე. აი ესეთი ავტომობილი მე პირადად არასდროს არ შემომიყვანია ესეთი ხარისხის ავტომობილი, რომელიც წუხელ ჩამოვიდა 40 თუ 42 მანქანა ამ წუთას, აი ეს ავტომობილი ამ წუთას ვყავს. მარი, ამ ავტომობილზე რა ქვია სახელი? ჩანგანები. ამას სახელი ქვია ჩანგანი და ეს ჩანგანი აი $100,000 მე ვისაც გინდა ნებისმიერი ცენტრის მეპატრონი მოვიდეს ჩვენთან მოვიდეს. ცენტრის მეპატრონები 95% არიან ვიზია 3,000 ლარს უხდიან ხელფას და დანიშნული დირექტორები, რომლებსაც თვითონ ავტომობილი არ იციან ბევრმა იცის. და თუ ვინმე იტყვის რომ ესე არასტორია, მაშინ აგერ არის კამერა, აგერ ვარ მე, აგერ ხარ შენ, დავშდე და მითხარი რომ ის ავტომობილი რატო ჯობია ამ ავტომობილს. ჩვენ ახლა მე და მარი გიჩვენებთ კეთი ავტომობილს, რომელიც წუხელს შემოვიდა. ავტომობილი $100,000 ქვევით რა მანქანები წყავს, ხო? ადამიანებს ცენტრებს იმას ჯობია და ჩვენი ფასი ამ ავტომობილის იქნება $28,900 თავისი ნახევარი. თან ჯიპი, თან 4-4-ზე. თქვენ ახლა ავტომობილს, რომელსაც ნახავთ,
$100,000 მანქანა. და შეადარენ ნებისმიერი ავტომობილი, რომელიც დადის თბილისში. დაწყებული Porsche, Toyota, Mercedes, BMW, ნებისმიერი მოიყვანე, Lexus-ი, აქ ორივე ავტომობილი დავაყენოთ 100,000-იანი სქვევით და ამ ავტომობილს შევადაროთ. 10 წლიანი გარანტიით ვაძლევთ და $28,900 ვაძლევთ გაფორმებულს. ულამაზეს მანქანა. ჩვენ მტერი ბევრი გვყავს. მაგრამ იცოდეთ, მტერზე უფრო მეტი მოყვარეც ყავს, ხო? ჩვენ ყოველდღე 4-5 მანქანას მარტო საქართველოში ვყიდით. მოდი ახლა ამდენ ქებას ჯობია ვანახოთ ეს ავტომობილები. აბა მოწიეთ. მოდი დავიწყოთ. გიო, გამოდი. 4-ვე კარები გააღე და დავიწყოთ მარი აი ამ ავტომობილების დახასიათება. გიო, პირველი ფერი დააფიქსირე ქეთი. აი ეს უნდა ნახოთ. აი Toyota რო არის ამას რო გავს, რა ქვია? RX, Lexus RX. ნებისმიერი Lexus-ი ამას შეადარე გიო. ეს არის საქართველოში ნომერ პირველი მანქანა Unique 2024 წლიანი 2.0 ტურბო ძრავით 4x4-ზე. აქვს 233 ცხენის ძალა, 8 წამში ადის 0-დან 100-მდე. გვაქვს ჩვენ ხიდების ჩასათავი, შეგვიძლია ავტომატურზეც მართოთ მანქანა, შეგვიძლია 4x4-ზეც ჩავთვით და შეგვიძლია 4x4-ზეც. ახლა აი ვიზუალი. იდეალური დახვეწილი. შეხედე ვიზუალი. აი ნებისმიერ Lexus ჯობია ვიზუალი, ხო? და ამ ავტომობილს გიო აქვს 10 წლიანი გარანტია. 3 წელი ხიდზე და გადაცემათა კოლოფზე, 10 წელი ძრავზე, ან 200,000 კილომეტრი. ამას 60 კამერები აქვს. სანტიმეტრებს გითვლით მანქანის დაშორებამდე, კედლამდე, რომ პარკინგი ადვილად გავაკეთოთ. აქვს ფუნქციები ხაზიდან ხაზში, რულის ვიბრაცია, დისკების დამჭერი. 21-იანი დისკებით, დიახ. ესეთი სალონი ჯერ ავტომობილი არ ყოლია ესეთი დახვეწილი ინტერიერით. აი უბრალოდ შეხედეთ. ხიდებიც ვანახოთ, გადასართავი ხიდები, შეგვიძლია 4x4-ზეც ჩავთოთ, ავტომატურზეც და 4x4-ზეც. ეს არის მანქანიდან გამომდინარე ეკო, შეიძლება გავაკეთოთ ეკო რეჟიმი. 4x4-ზე რო ვატაროთ, უფრო ნაკლებს დაწვავს მანქანა, 4x4-ზე ოდნავ მეც. ამის მაქსიმალური წვა არის 10 ლიტრი. აი ეს მარი არის ევროპული ვარიანტი. აი ეს ახლა ევროპაში რო შემაყვანია, აი დღეს $120,000-ზე გვექნება რიგი. მაგრამ ვერ მიყვავს, იმიტომ რომ ევროპელები იქით არ უშვებენ. ეს რო დღეს შევიყვანო, ის უნდა შენი BMW მითხარ. ან Mercedes, ხო? და მეტი რა მანქანა ყავთ ახლა ევროპელებს, ხო? Opel-ი? აი შეხედეთ. ყველაზე განსაკუთრებული გვაქვს Sony-ს აუდიო სისტემა. Sony-ს აუდიო სისტემა. დამთავრდა Toyota Prado. 500 ავტომობილი გვეყოლება ერთ თვეში. ვინ აწყობს? ჩინეთის ქარხანა. Camry-ს ვინ აწყობს? Corolla-ს, RAV4-ს, ყველა ეს იწყობა Gelenwagen, Mercedes-ის ჩათვლით იწყობა ჩინეთში. და პოპულარული. მე არ ვიცი, აი თქვენ ნახავთ მარი Gelenwagen-ს, ჩვენ რო შემოვიყვანთ. აი შეხედე უკან სალონს. გიო, აბა 4 უკან ვაჩვენეთ მანქანა. ნახეთ როგორი სპორტული დიზაინი აქვს. ახლა რომ ხვალ გათხოვდე და მეუღლის დედამ ან მამამ გასაღები ამის რომ დაგაკავოს ხელში იქნები კმაყოფილი. ძალიან ბედნიერი ვიქნები, კი. აი შეხედეთ. აი უკან შეხედეთ 4 გრუჩიტელი. ეს გრუჩიტელი ხო, გრუჩიტელი. მაყუჩი შეხედეთ. აი შეხედეთ ერთი. აი უყურეთ, ყველა სიგნიები გადაწყვეტიო. აი უყურე კეთი. ყველა მაყურებელს აჩვენე და მე მინდა მაყურებელს უთხრა. გელა ბარკალაიასი საქართველოში 90% ჯერა
არ ჯერა ჩემს კონკურენტებს და არც უნდა რომ დაიჯერონ და ამიტომ თავს იკლავენ და რას არ შვებიან, ხო? მაგრამ ვეუნები მოიყვანენ ნებისმიერი რაბჩიტირე. ხო ღირს $50,000. ნებისმიერი მოიყვანენ, თქვათ Camry და ნებისმიერი, რა ვიცი, McDonald's მანქანები, ხო? 4 ჯობია ერთად. 10 წლიანი გარანტია, 10 წლიანი გარანტია. ჩვენ არსად არ მივდივართ და არ მივრბივართ. ჩვენ რო ვეუნებით გარანტიას ვაძლევთ, значит ვაძლევთ გარანტიას, ორი აქ ვინ გაგვაჩერებდა, ხო? აბა მოდი ქეთი აქედან შეხედე. მოდი, ეს შავი რაღაცა ფერი არის ძალიან მაგარი, ხო? აქედან შეხედე. ჭრდილში შავია, ზეზე ლურჯი, ჭყიალებით. და არის, აი, ძალიან მაგარი ფერია რაღაცა. ეს შავია უფრო, ხო? დიახ. ეს უფრო შავია და ეს უფრო რაღაცნაირი ფერია. ლურჯში გადის. მე არ ვიცი. ეს მანქანა. ზვიადი. აბა გამოდი. ზვიადი, შენი ავტომობილიც იგივეა, ხო? კომპლექტაცია. მაგრამ სალონი არის სხვა ფერი. აი შეხედეთ რა ფერის სალონია. აი ეს არის ევროპა. უყურე, ეს არის ევროპა, ევროპული ფერი. მე მაგალითად შავს ვიძახოდი მთელი ჩემი ცხოვრება, მაგრამ წავიდა ბიძე ის დრო არ არის ახლა. შავს რო იძახოდნენ, არა, უკვე ჩვენ თუ გინდა რომ ევროპისკენ ევროპული არის ეს. მარი, აბა დაბრძანდით მოგიხდება? კი, ძალიან. ჩვენ ეს ავტომობილები მარი ყავს 42. აგერ მეუნება ახლა ზვიადი 42-ია, ხო? და ჩვენ ამას ფიქრობთ 16 რიცხვში ავიყვანოთ ბაკურიანში და ეს მაგრა დავტესტოთ. ეს არის ავტომობილი, რომელმაც ჩინეთი შემაყვარა. ყველგან მავალი რასაც. აი უყურე 4-4-ზე. ან რა სალონია, ან რა სივრცე. მე არ ვიცი, აი პროსტო, აი კომფორტული. მარი, სიამოვნებით შენთან ერთად ამ მანქანი წავიდოდი პეკინში. წავიდოდი გერმანიაში, ოღონდ მე და შენ მარი. როგორ იტყვი? წავიდეთ? მოსულა. ახლა ვიღაცა დაგვიწერს რატო უნდა წახვიდეთ მარტო თქვენო, ხო? და ჩვენ საქმეს, ჩვენ სამი მივდივართ. მე შენ და ავტომობილი. ახლა ვიღაცა დაწერს მარტო რატო მიდიხარ, მე წამიყვანიო და შენ რა მიდიხარ ვიზია. ჩვენ უნდა წავიდეთ, ხო ესეა? ჩვენ უნდა წავიდეთ. ახლა ზვიადი, შენ ავტომობილსაც იგივე აქვს, ხო უკან? აი უყურე, უბრალოდ ეს არის ევროპისთვის გათვალისწინებული ავტომობილი, რომელიც ვიზუალურად არის, აი აქედან შეხედეთ ორივეს ერთად ვიზუალურად არის ძალიან მაგარი და თვითონ ავტომობილის არის ძალიან მაგარი. აქ როგორი კარბონივით აქვს, ნახეთ, კარბონში აწყობილი ეს პლასმასები. რაც მთავარია, კამერა. 560-ია კამერა. ახლა თქვათ წალენჯიხაში არის კაცი, მამა. შვილი არის თბილისში. რო დადის შვილი, წალენჯიხიდან უყურებს როგორ დადის მისი შვილი. ეს იყო შენ დროს ვიზია, შენ როცა მართვის მოწმობა იღე. არ იყო. ეს მაინც მე მექანიკის დროს ავიღე და აი ეს მაინც ცუდია რომ გაკონტროლებენ, ხო? ხო, აქედან გამომდინარე, ჩვენი ავტომობილები არის ძალიან კარგი და კეთი, მინდა საქართველოს მოსახლეობას თხოვო და უთხრა, რომ მოდით ჩვენს კომპანიაში და თუ ავტომობილის სურვილი გექნება, ჩვენ გვყავს დღეს საქართველოში კი არა, ამიერკავკასიაში ამდენი ავტომობილი ადგილზე არავის არ აყავს. მარი, შენ იცი რა, მეყოლება, რამდენ ხანში გეყოლება 8 თვეში. 8 თვეში მეზობელი მყავს, ერთი 4 ჯერ ცოლი შეიცვალა. ერთმა კიდე 65 წლისაა. ცოლი მოიყვანა, ბავშვი გაუჩნდა, მაგრამ პრობლემა რა არის, იცი? ბავშვი დაემსგავსა სხვას. მეზობელს დაემსგავსა. აქედან გამომდინარე, რომ არავინ არ ინერვიულოს, ჩვენ გვყავს ავტომობილები დღეს საქართველოში, მსგავსი არავის არ ყავს. მოვიყვან კი არა. უყურე როგორ არის, რასაც იტყვი, ის უნდა გააკეთო.
ზოგი არის რომ მარტო წერის მეტი არაფერი არის ის წერს და ისეთ რამეებს წერს რომ სინდისი ნამუსი არ გააჩნია ხო წერს გლანძღავენ რაღაცა შვებია ვიზია ამას ქვია რა ქვია ვიზია ქუჩურად გრუშიტელი ქვია ქუჩურად ვიზია აყუჩი ქვია სხვისი სალანძღავი რა გაქვს ამ გრუშიტელის ფასი შენ ცხოვრებაში არ ჩვენ არც მამაშენს არაფერი არ შეუქმნია და რა გინდა მოხვედი არ დაგიკელი არ მოგეცი ყველაზე ცუდი რა არის იცი ავტომობილებს რეკლამას უკეთებს ადამიანები რომლებიც გონზე არ არიან ავტომობილი საიდან მოვიდა ვისი არ არის 10 წლიან გარანტიას ვაძლევთ ისო ჟესტით ხელია რა იცი შენ ხელია თუ სკელია გაზომე თუ ყავდა მითხარი გეკითხები კაცო რა იცი როცა ჩვენ 10 წლიან გარანტიას ვაძლევთ значит ეს ავტომობილი არის კარგი მოდი კიდევ ერჯერ გიო დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ეს არის ძალიან კარგი ავტომობილი ზვიადი მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო აი ეს ბიჭები ბევრნი ახალი გუნდი კარგი გუნდი ჩვენი მოვაშორეთ ვინც მოსაშორებელია უნდა მოიშორო ოპერაციას იკეთებენ რატო რაღაცა სხეულზე გაგზედმეტი და უნდა მოიშორო და უნდა მოიყვანო ეძიო არჩიო და კარგი გუნდი უნდა შექმნა მე ყველაფერს ვაკეთებ რომ ახალგაზრდა გუნდი მყავდეს კომპანიაში მარი დიდი მადლობა კიო დიდი მადლობა კარგი ბიჭები ხართ კარგი გუგები ხართ მადლობა ჩვენ იმდენი ავტომობილი ყავს და გვეყოლება რომ საქართველოში ყველა იქნება კმაყოფილი განვადება გინდა აი მნიშვნელოვან რამეს ვიტყვით ჩვენ ხო ვთქვით მარი რომ დაუშვათ ზვიადის ყავს ავტომობილი არის 2 წლის 3 წლის 4 წლის ზვიადი შენ მოგყავს ჩვენთან ავტომობილი ჩვენ შევაფასებთ 20000 თუ ღირს თქვენი ავტომობილი დაგამატებიებ 8900 და მოგცემთ ახალ ავტომობილს ამას რა ქვია ჩანაცვლება ტრეიდინი ქვია ამ ჩანაცვლებას ქუჩურად ქვია ჩანაცვლება ავტომობილი წაიყვანეთ ახალი აი უყურეთ ჩვენ კეთი იმდენი ავტომობილი მყავს რომ მეორადი ავტომობილების მომხმარებელიც მყავს ამიტომ მოგვიყვანეთ თქვენი ავტომობილი და წაიყვანი ახალი გისურვებთ წარმატებას ბედნიერად ნახავთ კმაყოფილი ვარ ბიჭებო და გოგოებო თქვენი მუშაობის კეთი შენ თუ ხარ კმაყოფილი მომისმინე ერთ ავტომობილიდან $500 ხოგებულო ბონუს ახლა კეთი შენ სადაც მუშაობდი ადრე კლად არ ქონდა $500 ხელფასი და შენ რამდენ ავტომობილსაც ყიდი $500 ხო გაქვს დღეში ყიდი 2-3 ავტომობილს ხო $1000 ხო აქვს მარი მაინც დღეში ძალიან მარი ძალიან კარგია რომ კეთი გამოუშვეს იქიდან და ზუსტად იქ მივიდა სადაც მისი ადგილი იყო კეთი გისურვებ წარმატებას და მთელ საქართველოს დიდ მადლობას ვუხდი იმისთვის რომ ჯერათ ჩვენი კომპანიის და ნახავენ ხვალ ქუთაისში ჩვენ რა ცენტრს ხსნით გისურვებთ წარმატებას